რეკომენდაციების დაცვა მოუწევთ მოქალაქეებს. დონალდ ტრამპის უპრეცედენტო გადაწყვეტილება ამერიკის პრეზიდენტმა ხელი მოაწერა ბრძანებას, რომელიც სოციალური მედია მაგნატების დაცვის შეზღუდვას ისახავს მიზნად. ჩვენ ეს უკვე მოგვბეზრდა, განაცხადა ტრამპმა. პრეზიდენტი კომპანიებთან საჯარო დავაში შევიდა და ისინი თავისუფალი სიტყვის ცენზურასა და მიკერძოებაში დაადანაშაულა. განკარგულებაში აღნიშნულია, რომ სოციალური მედიის კომპანიებმა, როგორიცაა Facebook და Twitter-ი, უარი უნდა თქვან კანონისგან იურიდიულ იმუნიტეტზე, თუკი თავიანთ პლატფორმებზე მომხმარებელთა შინაარს შეცვლიან. ტრამპი ამტკიცებს, რომ Twitter-ზე ფაქტების შემოწმება კომპანიის რედაქტორულ გადაწყვეტილებებს ნიშნავს. ჩვენ დღეს აქ ვართ, რომ დავიცვათ თავისუფალი სიტყვა ერთ-ერთი უდიდესი საფრთხისგან, აღნიშნა დონალდ ტრამპმა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ასევე განაცხადა, რომ ამერიკის გენერალური პროკურორი დააკვირდება აღნიშნულ კანონმდებლობას სოციალური მედიის კომპანიების რეგულირებისთვის. დონალდ ტრამპის ახალი ბრძანება სავარაუდოდ კომპანიებზე სამთავრობო რეგულაციებს გაზრდის და მათ წინააღმდეგ სასამართლო პროცესები ღია იქნება. შეერთებული შტატების პრეზიდენტის გაღიზიანება Twitter-ის მიერ მისი ორი განცხადების ფაქტების შემოწმების მაჩვენებლით მონიშნამ გამოიწვია. ტრამპი ფიქრობს, რომ რეგულაციები საჭიროა, რადგან კომპანიები ნეიტრალური ფორუმები აღარ არიან. ახლა კვლავ საქართველოს დავუბრუნდეთ პანდემიის შედეგები და ანტიკრიზისული გეგმა. იგივე შეკითხვები, თუმცა განსხვავებული ფორმატი. გიორგი გახარიას პასუხების ხელახლა გაცემა მოუწევს. მთავრობის მეთაური დღეს ოპოზიციის მოთხოვნის შესაბამისად მივა პარლამენტში. 2 დღის წინ პრემიერ-მინისტრის თითქმის 11 საათიანი გამოსვლის დროს განხილულ საკითხებს ოპოზიცია დღეს ისევ მიუბრუნდება. პარლამენტში თეონა მანაგაძე მუშაობს. ჩვენ მას ახლა ღია ეთერში ჩავთავთ. თეონა, როდის ელოდებიან პრემიერ-მინისტრს საკანონმდებლო ორგანოში და რა განცხადებები კეთდება ამ დროისთვის კანონმდებლების მხრიდან? ლიზა, პარლამენტში პრემიერ-მინისტრის გამოსვლა დაიწყება ზუსტად 2 საათში. გიორგი გახარიას კითხვებზე პასუხების გაცემა მოუწევს 2 ინტერპელაციის ფორმატში. მთავრობის ხელმძღვანელის მიმართ დასმული არის 10 კითხვა და ოპოზიციის კითხვები ეხება როგორც სოციალურ თემატიკას, ასევე ეკონომიკურ საკითხებს. ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ პრემიერ-მინისტრისგან 2 დღის წინ, მაშინ როდესაც მან პარლამენტს წარუდგინა ანგარიში, კონკრეტულ კითხვებზე ვერ მოისმინეს კონკრეტული პასუხები. ოპოზიციის წევრები ამბობენ, რომ ქვეყნის ეკონომიკური კრიზისიდან გამოყვანის გეგმა არ გააჩნია მთავრობას და ისინი როგორც ამბობენ, ანტიკრიზისული გეგმა ვერ პასუხობს მოქალაქეების საჭიროებებს. რაც შეეხება მმართველი გუნდის პოზიციას, ოპოზიციის კრიტიკასთან დაკავშირებით, უმრავლესობის ლიდერები ამბობენ, რომ ვინაიდან გიორგი გახარიამ დეპუტატების კითხვებს ამომწურავი და კონკრეტული პასუხები გასცა 2 დღის წინ პარლამენტში, მაშინ როდესაც მან დეპუტატებს წარუდგინა საკუთარი ინიციატივით 3 თვის ანგარიში, მათ მოლოდინი ჰქონდათ, რომ ოპოზიცია უარს იტყოდა ინტერპელაციის ფორმატზე და ამ ფორმატის გაწევის გადაწყვეტილებას მიიღებდა, თუმცა უმრავლესობაში ამბობენ, რომ ის რომ ოპოზიციამ ინტერპელაციის ფორმატი არ გაიწვია, როგორც ისინი ამბობენ, ეს მიუთითებს იმაზე, რომ ქვეყნის ოპოზიცია არის, ქვეყანაში ოპოზიცია ხელისუფლების არის უსუსური. უმრავლესობის წევრები დღევანდელ მოსმენის მოლოდინებთან დაკავშირებითაც აკეთებენ საკუთარ პოლიტიკურ პროგნოზს და როგორც ისინი ამბობენ, მათ არ აქვთ განცდა, რომ დღეს ოპოზიცია შეეცდება დისკუსია წარმართოს შინაარსობრივი განხილვის ფორმატში. ისინი ელოდებიან, რომ ოპოზიციის მხრიდან ადგილი ექნება პოლიტიკურ სპეკულაციებს. ჩვენი ინტერპელაცია პრემიერ-მინისტრს დღეს ეხება ისევ და ისევ იმ ეგრეთ წოდებულ ანტიკრიზისულ გეგმას, რომელიც მთავრობამ თითქოს წარმოადგინა, მაგრამ ჯერ არც ერთი თეთრი არავის არ მიუღია და ეხება ჩვენს მიერ წარდგენილ გეგმას, რომლის არც ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, არც გადასახადების შემცირება, არც საპენსიო გადასახადის უკან დაბრუნება მოსახლეობისთვის, არც ბიუროკრატიული ხარჯების შემცირება, არც სოციალური დახმარებების უფრო თანაბრად და იმ ჯგუფებისთვის მიცემა, ვისაც მართლა ჭირდება, არ გაუთვალისწინებია. ამაზე იქნება საუბარი და გარდა ამისა, იმ რამდენიმე ტყუილზე, რომელიც გახარიამ იკადრა 2 დღის წინ, როდესაც პარლამენტში იყო კითხვა-პასუხი. ჩვენ რაც ვიხილეთ პრემიერის უკანასკნელი ვიზიტისას პარლამენტში, ეს იყო სრულიად უადგილო, უხუნჯობა, რაღაცა სიტყვა მოსწრებული პასუხები, რომელიც თავს არიდებდა კონკრეტულ შეკითხვებს და ჩვენ დღემდე გვწერენ ათასობით ჩვენი თანამოქალაქე, რომელსაც პრემიერ-მინისტრის გამოსვლის შემდეგ რჩება კონკრეტული შეკითხვა.
რას სთავაზობს მას კონკრეტულად სახელმწიფო ადამიანებს, რომლებიც არიან დარჩენილი შემოსავლის გარეშე, ადამიანებს, რომელთა ბიზნესიც დგას გაკოტრების საფრთხის წინაშე და საქართველოს მოქალაქეება პასუხები საქართველოს პრემიერ-მინისტრისგან იმ პრობლემებზე, რომელიც მათ აწუხებს, ვერ მიიღეს. ფაქტია, რომ ნაცკლასტერისთვის საგანგებო მდგომარეობა დაიწყო ახლა და როგორც ჩანს არჩევნებზე დასრულდება, რაც შეეხება ინტერპელაციას, მიუხედავად იმისა, რომ ეს საპარლამენტო ზედამხედველობის ძალიან ეფექტური ინსტრუმენტია, ოპოზიციის მხრიდან, ანუ იმ ვინც არიან კითხვის ავტორები, არ მაქვს მოლოდინი, რომ შინაარსობრივად წარიმართება, მაგრამ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ისარგებლებს ამ შემთხვევითაც ასაკვირველია და ეს იქნება ნათელი მაგალითი იმისი, თუ საპარლამენტო ზედამხედველობა როგორ ხორციელდება. გამომდინარე იქიდან, რომ სულ რაღაც 2 დღის წინ პრემიერი იყო პარლამენტში მოსული და უამრავ კითხვას გასცა სრული და ამომწურავი პასუხი, მე მქონდა მოლოდინი, რომ ინტერპელაციას გაიწვევდა ოპოზიცია, იმიტომ რომ ინტერპელაცია ზუსტად იმ თემებს ეხება, რაზეც პრემიერმა თითქმის 11 საათის განმავლობაში ისაუბრა, მაგრამ ოპოზიციას ეს გადაწყვეტილება არ მეუღია. მე პირადად იმ განხილვებზეც დავინახე ოპოზიციის უსუსური მდგომარეობა. ჩვენ აქამდე ხედავთ რას, რომ ოპოზიცია არის ბოიკოტის რეჟიმში, ოპოზიცია დარბის მოქლომები და ასე შემდეგ. მაშინ, როდესაც ხელისუფლება აკეთებს საქმეს, ამას ხედავს საზოგადოება და შესაბამისად აფასებს. პარლამენტში რამდენიმე წუთში დაიწყება ბიუროს ხდომა, სადაც დეპუტატები იმსჯელებენ ინტერპელაციის ფორმატთან დაკავშირებით და კონკრეტულად ცნობილი გახდება, ვის რამდენი დრო ექნება გამოსვლებისთვის. რეგლამენტის შესაბამისად პრემიერ-მინისტრს კითხვებზე პასუხების გაცემისთვის ექნება 20 წუთი და შემდეგ დეპუტატებს შეეძლება საკუთარი პოზიციების დაფიქსირება. რაც შეეხება თავად პრემიერ-მინისტრს, როგორც მოგეხსენებათ, გიორგი გახარიამ საკუთარი ინიციატივით პარლამენტს 3 თვის ანგარიში წარუდგინა 2 დღის წინ და მან დეტალურად საუბრა იმაზე, ბოლო 3 თვის განმავლობაში ქვეყანაში კორონავირუსის წინააღმდეგ მთავრობამ თუ რა ნაბიჯები გადადგა და რისი განხორციელება იგეგმება უახლოეს მომავალში, იმისათვის რომ კორონავირუსის საფრთხებიდან გამომდინარე ქვეყანას ჰქონდეს მინიმალური დანაკარგი. პრემიერ-მინისტრს დღეს როგორც მოგეხსენებათ, დეპუტატები უკვე ინტერპელაციის ფორმატში მოусმენენ და მას კითხვებით მიმართეს წინასწარ ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს ფრაქციებმა. მე გეტყვით კიდევ ერთ დეტალს, პრემიერ-მინისტრმა საკანონმდებლო ორგანოს რეგლამენტის შესაბამისად 1 ივნისამდე უნდა წარუდგინოს წლიური ანგარიში და თავად პრემიერს საკანონმდებლო ორგანომ უნდა მოусმინოს ივნისის ბოლომდე. მადლობა თეონა მანაგაძე იყო ღია ეთერში, როგორც მოისმინეთ, პრემიერ-მინისტრს ელოდებენ 2 საათში საკანონმდებლო ორგანოში. ჩვენ მას შემოგთავაზებთ ღია ეთერში დაწყებისთანავე და დაგებრუნებით სპეციალური გამოშვებით. მადლობა თეონა, ეს თეონა მანაგაძე იყო, რომელიც საუბრობდა მუამბის პირდაპირ ეთერში. ორთვიანი პაუზის შემდეგ საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა მუშაობა განაახლა. დღეიდან მოქალაქეებს გადაადგილება უკვე თავისუფლად შეუძლიათ მეტროთი, ავტობუსებით და სამარშრუტო ტაქსებით. მგზავრობა ნებადართულია მხოლოდ პირბადეების გამოყენებით და განსაზღვრული რაოდენობით. ახლა გენოოს სიყმაშვილს უნდა დაუთმოთ ღია ეთერი, ის უფრო დეტალურად მოგვიყვება, როგორი ამ დროისთვის ვითარება და რა ხდება საზოგადოებრივ ტრანსპორტში. გენო გისმენთ. დღეს დილის 7 საათიდან გაჩერებებზე მდებარე ელექტრონულ ტაბლოებზე მოწოდების დარჩის სახლში ნაცვლად ავტობუსების საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილების მიმართულება და დრო აწერია. ეს კიდევ ერთი ნიშანია იმის, რომ საზოგადოება უბრუნდება ცხოვრების ჩვეულებრივ რიტმს, თუმცა ცხადია არსებობს გარკვეული გამონაკლისები და წესები, რომლებიც უნდა დაუცვათ. უმთავრესი წესი საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილებისას ეს არის პირბადის გამოყენება. თუ თქვენ არ გექნებათ პირბადე და არ გაიკეთებთ მას, მაშინ თქვენ ვერ შეძლებთ საზოგადოებრივ ტრანსპორტში ასვლას და მისი სარგებლობას, რადგან ამას აკონტროლებენ. ავტობუსების შემთხვევაში ამას აკონტროლებენ კონდუქტორები, რომლებიც ავტობუსებს დაყვებიან და ამოწმებენ მგზავრებს ასვლის მომენტში. თუ თქვენ არ გექნებათ პირბადე, როგორც ვახსენე, მაშინ თქვენ ვერ ახვალთ შიგნით. ავტობუსების შემთხვევაში კიდევ ერთი წესი არსებობს, ის რომ მძღოლი მთლიანად იზოლირებულია მგზავრებისგან, იზოლირებულია გზა, რომელიც მძღოლთან მისასვლელი არის ავტობუსში და ასევე იზოლირებულია და ჩაკეტილია კარი, რომელიც მძღოლთან მდებარეობს. შესაბამისად, იმ ავტობუსებში, რომლებიც სამკარიანები არის, მხოლოდ უკანა 2 კარი მუშაობს და მგზავრები უკანა 2 კარით შეძლებენ ასვლას და ჩამოსვლას, ხოლო პატარა ავტობუსები, სადაც სულ 2 კარი არის, მძღოლის კარი, როგორც ვთქვით, ჩაკეტილია და მხოლოდ უკანა კარით მოახერხებენ ასვლას და ჩამოსვლას მგზავრები. ამასთან კიდევ ერთი წესი არის ის, რომ კონდიცირება არის გათიშული, რადგან ითვლება, რომ კონდიცირებით უფრო მეტი შანსია ვირუსის გადასვლის და შესაბამისად მაგალითად მიკროავტობუსების შემთხვევაში ფანჯრები უნდა იყოს ღია. ეს არის წესი. მიკროავტობუსების შემთხვევაში კიდევ ერთი წესი არსებობს, ის რომ თუ ადგილი აღარ არის
მარშრუტკაში, მიკროავტობუსში, მაშინ ძღოლს არ აქვს უფლება რომ დამატებით აუშვას მგზავრი, რომელსაც მოუწევს რომ ფეხზე იდგეს. ეს შეზღუდვა მეტროსა და ავტობუსის შემთხვევაში არ არის, თქვენ შეგიძლიათ ფეხზე იდგეთ მეტროსა და ავტობუსში, მაგრამ მიკროავტობუსში მხოლოდ უნდა იჯდეთ. ამასთან პირბადეს სწორედ მძღოლი აკონტროლებს მიკროავტობუსის შემთხვევაში, მძღოლებს მიცემული აქვს განკარგულება რომ თუ მგზავრს პირბადი არ ეკეთება, არ დაძრას ავტომობილი ადგილიდან. რაც შეეხება მეტროს, მეტრო დღეს დილის 6 საათიდან ამოქმედდა, ცხადია ის მანამდე დასუფთავდა, დეზინფექცია ჩაუტარდა. მეტროს შემთხვევაში პირბადეების კონტროლის კიდევ უფრო მეტი მექანიზმი არსებობს, ის რომ მეტროს ჩასასვლელებში დგანან პატრულის წარმომადგენლები, რომლებიც აკონტროლებენ გაქვთ თუ არა პირბადეს, ასევე პატრულის ეკიპაჟები დგანან მეტროს შესასვლელებში და პატრულის წარმომადგენლები დგანან ბაქანზე, ესე იგი გამოდის რომ სამდონიან კონტროლს გადის მოქალაქე სანამ მეტროთი იმგზავრებს. აი ასეთია დღეს დილიდან ამოქმედებული საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილების წესები, სხვა შემთხვევაში მგზავრი უპრობლემოდ ახერხებს საკუთარი სურვილისამებრ გადაადგილებას და დანიშნულების ადგილზე მისვლას. გაიწმინდა და გასუფთავდა სადგური მთლიანობაში. ამჯერად ეხლა საპატრულო პოლიცია, რომელიც ჩაუდგა უკვე საქმეს და თავის მოვალეობას შეასრულებს, მან გამოგვიყო გასასვლელი და შემოსასვლელები. საპატრულო პოლიციამ ეს გაყოფა გამსვლის და შემოსვლის სექციები გაყო. ნუ დანარჩენად თქვენ ხედავთ რომ მეტროს ესკალატორები მუშაობს, წარმომადგენლები ყვავან სახეზე, საგურის მორიგე ქვევიტკენ არის, თავის საქმეს აკეთებს, ქვევით არის ასევე კონტროლიორი, რომელიც ამოწმებს აქედან შესული ხალხის მდგომარეობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, დიდი შეღავათია ჩემთვის. უნდა დავიცვათ, რა თქმა უნდა, თუ არა ისევ მოგვიწევს ფეხით სიარული და ისევ შეზღუდვები. ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული ამ ეტაპს. მე ვიცავ პირადად და ძალიან მიხარია, რომ დღეს ტრანსპორტი მოძრაობს და სამსახურში გადავადგილდებით ნორმალურად. აქამდე ტაქსით მიწევდა ხოლმე სიარული და კარგია. დედაქალაქთან ერთად საზოგადოებრივი ტრანსპორტი ამოქმედდა ყველა რეგიონში, ქალაქებში, ცხადია, თუმცა წესები მთელი ქვეყნის მასშტაბით არის ერთი და იგივე. თქვენ უნდა გქონდეთ პირბადე, ამას აკონტროლებენ და თუ არ გიქნებათ პირბადე, მაშინ თქვენ ვერ შეძლებთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილებას. დედან რეგიონის 4 მუნიციპალიტეტში საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა განაახლა მუშაობა, გზავრებს სოფლების მიმართულებით გადაიყვანეს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული რეკომენდაციების შესაბამისად, უახლოეს დღეებში დაიწყება ასევე საქალაქთაშორისო ტრანსპორტის ფუნქციონირება. ბათუმის ავტოტრანსპორტმა განაახლა მუშაობა, ავტობუსების გასვლის წინ სამზადისი მიმდინარეობს, ირეცხება როგორც ვიზუალურად, ესევე შინდა ინტერიერი, შემდგომ უკვე გადმოდის და კეთება ყველა ავტობუსზე აბსოლუტურად დეზინფექცია. დისპენსერები დამონტაჟებულია მგზავრებისთვის ყველა ავტობუსში, შეუძლიათ ისარგებლონ და ამავდროულად რეკომენდაციების სახით ყველა მგზავრს მინდა ვთხოვო, რომ მგზავრობის დროს იქონიონ პირბადეები აუცილებლად. ასევე რეგულაციის მიხედვით არის მძღოლებიც უნდა იყვნენ, რა თქმა უნდა, პირბადეებით. და ბარიერი უნდა იყოს გაკეთებული მგზავრსა და მძღოლს შორის. დეზინფექცია უნდა მოხდეს ყოველდღიურად იმ სამარშრუტო მიკროავტობუსების, რომელიც ხაზებზე მუშაობენ. აუცილებელი არის და სავალდებულო არის მგზავრების გადაყვანა მოხდეს პირბადეებით, ყველა მგზავრი უნდა იყოს აღჭურვილი პირბადით. ესევე მძღოლი იქნება აღჭურვილი სპეციალური სადეზინფექციო ხსნარით. და ფეხზე დგომა სამარშრუტო ტაქსებში აკრძალულია. ყოველი დღის ბოლოს მოხდება ავტობუსების სპეციალური ხსნარით დამუშავება, ასევე გადამოწყდება მგზავრთა ნაკადის გადაადგილება, იქაც მოთხოვნა არის, რომ დაცული უნდა იყოს მგზავრთა ნაკადი და არ უნდა იყოს ფეხზე მდგომი მგზავრი, პირბადეების ტარება აუცილებელი არის. ყოველი დღის ბოლოს მოხდება აღნიშნული ავტობუსების დამუშავება და მასაც კონტროლს ჩვენი ზედამხედველობის სამსახურები გაუწევს. აი ასეთია დღეს დილიდან საზოგადოებრივი ტრანსპორტთან დაკავშირებული თემა. თქვენ კადრებშიც ნახეთ, რომ უპრობლემო და ძალიან მარტივად გადაადგილდებიან მოქალაქეები, თუმცა ის უმთავრესი წესი, რომელზეც ჩვენ საუბრობდით და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თან უნდა იქონიოთ პირბადე და თუ არ გიქნებათ პირბადე, უბრალოდ არ აგიშვებენ, რადგან ეს კონტროლდება მკაცრად როგორც ავტობუსში, ასევე მიკროავტობუსსა და მეტროში. მეტროს შემთხვევაში, როგორც გითხარით, უკვე ამას საპატრულო პოლიცია აკონტროლებს, თქვენ უბრალოდ ვერ გენო სიყმაშვილი ძალიან მარტივად გადაადგილდეთ. მადლობა გენო სიყმაშვილი იყო ღია ეთერში, მან დეტალურად გაგვაცნო ის წესები, თუ როგორ უნდა იმგზავრონ და რა უნდა გაითვალისწინონ მოქალაქეებმა საზოგადოებრივი ტრანსპორტის მგზავრობისას. მადლობა გენო.
კორონავირუსის 8 ახალი შემთხვევა გამოვლინდა დღეღამეში, მათგან 6 საკარანტინე ზონიდან არის, 2 კი ბოლნისის ჩაკეტილი სოფლებიდან. ყველა ეს პაციენტი რესპუბლიკურ საავადმყოფოშია შეყვანილი. რაც შეეხება გამოჯანმრთელებულებს, საერთო ჯამში 24 საათში გამოჯანმრთელდა 3 ინფიცირებული. მარიამ სეთურიძეს დავუთმობთ ახლა ღია ეთერს, ის უფრო დეტალურად მოგვიყვება პაციენტების შესახებ. მარიამ, პირველ რიგში გაგვაცანი, როგორია მათი მდგომარეობა, შემდეგ კი უფრო დეტალურად მოგვიყევი იმ კლასტერების შესახებ, რომლებთანაც ახალი ინფიცირებულები არიან დაკავშირებული. დიახ, ლიზა, პირველ რიგში გეტყვით, რომ ბოლო 24 საათში გამოვლენილი 8 პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა ექიმების თქმით არის საშუალო სიმძიმით და მათი საერთო კლინიკური ნიშნები ამ ეტაპისათვის არის დამაკმაყოფილებელი, როგორც ირკვევა, 8-დან 6 პირი იყო მოთავსებული საკარანტინე ზონაში, სადაც მათ გამოუვლინდათ ახალი კორონავირუსის სიმპტომები და სწორედ ამის შემდეგ ისინი გადმოიყვანეს უკვე ინფექციურ საავადმყოფოში. 2 პაციენტი კი მიეკუთვნება ბოლნისის კლასტერს და ისინიც მოთავსებული არიან აღნიშნული კლინიკის ბოქსირებულ განყოფილებაში. სულ ამ დროისთვის კლინიკაში რჩება 40 COVID ინფიცირებული და ასევე 1 საეჭვო პაციენტი, რომელიც გუშინ შევიდა კლინიკაში და როგორც ირკვევა, მას სწრაფმა ტესტმა დაუდასტურა COVID-19, თუმცა დღის განმავლობაში ჩაუტარდა მას ლაბორატორიული კვლევა PCR ტექნოლოგიით და სავარაუდოდ ხვალ დილით გვეცოდინება პასუხი, უფიქსირდება თუ არა აღნიშნულ პირს ახალი კორონავირუსი. რაც შეეხება მძიმე პაციენტებს, 3 პირის ჯანმრთელობის მდგომარეობა ფასდება როგორც მძიმე, თუმცა დღეს როგორც მარინა იზუგბაიამ განმარტა უახლოეს დღეებში, მას იმედი აქვს, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა კიდევ უფრო გაუმჯობესდება და იქნება საბოლოო ჯამში დამაკმაყოფილებელი და ისინი შეფასდებიან არა მძიმე პაციენტებად, არამედ საშუალო სიმძიმის პირებად. გუშინ შემოვიდა დღეღამის განმავლობაში დილამდე 8 დადასტურებული შემთხვევა და 1 საეჭვო ანტიგენ დადასტურებული, რომელიც კონფირმაციას საჭიროებს. ანუ სწრაფი ტესტი დადასტურებული და დღეს გაკეთდება მასთან PCR კვლევა ცხირხახის ნაწყზე და ნახავთ შედეგს რაც იქნება. 8 დადასტურებული შემთხვევიდან ესენი არიან ზუსტად საკარანტინო სივრციდან და 2 ბოლნისის შემთხვევაა. ამჟამად ჩვენთან წევს უკვე 40 COVID დადასტურებული და 1 საეჭვო, როგორც აღიხსენეთ. მძიმე პაციენტებთან დაკავშირებით გვაქვს მკვეთრი გაუმჯობესება. 3 მძიმე პაციენტი, რომელსაც ყოველდღიურ რეჟიმში ვახსენებდით, მათი მდგომარეობა მკვეთრად გაუმჯობესებულია და შეიძლება ახლა საშუალოზე მძიმე ვილაპარაკოთ მათ მდგომარეობასთან მიმართებაში. ბოლო 24 საათში ახალი პაციენტი არ მიუღია ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკას, თუმცა მათ ყავთ ახალი გამოჯანმრთელებულები 4 პაციენტმა კლინიკა უკვე დატოვეს. რაც შეეხება საერთო სურათს, ამ დროისათვის ბოჭორიშვილის კლინიკის ბოქსირებულ სექტორში სულ არის 28 COVID ინფიცირებული და ყველა მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა ფასდება როგორც საშუალო სიმძიმის. დღის განმავლობაში ჩაუტარდება 4 პაციენტს განმეორებითი, ანუ საკონტროლო კვლევა და იმ შემთხვევაში თუ მათ ორგანიზმში აღარ გამოუვლინდებათ ახალი კორონავირუსის არსებობა, ისინი დატოვებენ სამედიცინო დაწესებულებას. გამოჯანმრთელდა 4, 1 მოზარდი და 3 ზრდასრული. დარჩენილია 28 დადასტურებული დიაგნოზით პაციენტი, 10 ბავშვი, დანარჩენი მოზრდილები. პაციენტების მდგომარეობა მსუბუქია, უმრავლესობა ელოდება გამოჯანმრთელებას. ახალი კვლევაში ამ დროისთვის ახალი პაციენტი კვლევაში ჩასართავად არ ყავს. საქართველოში ამ დროისთვის ახალი კორონავირუსის 746 შემთხვევაა დადასტურებული, მათგან გამოჯანმრთელდა 576 პაციენტი. შესაბამისად, ამ დროისათვის ახალი კორონავირუსის მიმღებ სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებაში სულ 158 პაციენტი მკურნალობს. მადლობა მარიამ სეთურიძე იყო ღია ეთერში. როგორც მოისმინეთ, ახალი შემთხვევებიდან 2 მამაკაცი კარანტინის ზონიდან არის. საუბარია ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელ გეტასა და მუშევანზე, რომლებიც ჩაკეტილად რჩება. ამ სოფლებში დილიდან მასობრივი ტესტირების განმეორებითი ეტაპი დაიწყო. უფრო მეტ ინფორმაციას რუსუდან ლოლაძე მოგვაწვდის.
დიახ, წუთი-წუთს ელოდებიან სოფელ მუშევანში ეპიდემიოლოგებს, სულ 9 ჯგუფი იმუშავებს ადგილზე, 7 დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრიდან, 2 კი ადგილობრივი ჯგუფი, გაფართოებული ტესტირება მოხდება. სულ იქნება 500-ზე მეტი საკვლევი მასალა აღებული ადგილობრივი მოსახლეობიდან, რომლებიც გადაგზავნილი იქნება ლუგარის ლაბორატორიაში და ალბათ ხვალ დილისთვის იქნება მათი პასუხები ცნობილი. დამატებითი საპოლიციო ძალების შეყვანა მოხდა სოფელ მუშევანში რამდენიმე წუთის წინ. შეგახსენებთ, რომ 25 აპრილიდან სოფელი არის ჩაკეტილი, წითელ ზონად ითვლება. ამ წუთებშიც კი აქ ეგრეთ წოდებული საკონტროლო გამშვები პუნქტია და გადაადგილება არის შეზღუდული სოფელ მუშევანში, სადაც 56 დადასტურებული შემთხვევა არის უკვე. სულ ბოლნისის მუნიციპალიტეტში არის 165 დადასტურებული შემთხვევა, აქედან არის 76 გამოჯამრთელება და სამწუხაროდ არის 3 გარდაცვლილი. ეს რუსუდან ლოლაძე იყო, მან ბოლო ცნობები მოგვაწოდა ჩაკეტილი სოფლებიდან. რუხის მულტიფუნქციურ საავადმყოფოში 11 COVID ინფიცირებული აგრძელებს მკურნალობას. ამ კლინიკაში 9 პირი ცხელებით არის მოთავსებული. მედიკოსების განცხადებით, ყველას უტარდება შესაბამისი მკურნალობა და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე არის დამაკმაყოფილებელი. 11 COVID ინფიცირებულიდან 6 არასრულწლოვანია. 20 პაციენტია ამ დილისთვის, 11 COVID ინფიცირებულია. ყველას მდგომარეობა სტაბილურია, უახლოეს დღეებში რამოდენიმე მათგანის მკურნალობის ვადა იწურება, გამომდინარე იქედან, რომ სტაბილურად მიმდინარეობს მათი მკურნალობა, უახლოეს დღეებში ჩაუტარდებათ ტესტირება. უარყოფითი პასუხების შემთხვევაში უკვე გაეწერება შემდეგი პაციენტების ნაკადი. აპრილში ეკონომიკა 16.6%-ით შემცირდა. შედარება წინა წლის ანალოგიურ პერიოდთანაა. შესაბამისად, მთლიანი შიდა პროდუქტის 2020 წლის პირველი კვარტლის საშუალო მაჩვენებელი -3.6%-ია. კლების ტენდენცია გამოვლინდა ყველა სექტორში, ხოლო ზრდა დაფიქსირდა მხოლოდ სამთო მომპოვებითი მრეწველობის დარგში. ექსპორტი აპრილის მონაცემებით 28%-ით შემცირდა, ხოლო იმპორტი 39%-ით. შემცირების ტენდენცია გამოვლინდა თითქმის ყველა სექტორში, სამთო მომპოვებითი მრეწველობის დარგის გარდა. მნიშვნელოვანი კლება დაფიქსირდა სასტუმროებისა და რესტორნების დარგში, რაც განაპირობა უპირველეს ყოვლისა საერთაშორისო არარეზიდენტი ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობა. აპრილში სულ დარეგისტრირდა 307 საწარმო და აღნიშნული მაჩვენებელი 93%-ით ჩამორჩება წინა წლის შესაბამის პერიოდის მაჩვენებელს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო ყველა სახის სერვისს აახლებს. 31 მაისის დილის 9 საათიდან მოქალაქეებს შესაძლებლობა ექნებათ განახორციელონ მართვის უფლების მისაღები თეორიული გამოცდის ელექტრონული ჯავშანი. მომსახურების სააგენტოში ამბობენ, რომ მოქალაქეთა უსაფრთხოების მიზნით სრულად ითვალისწინებენ საქართველოს მთავრობის უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს რეკომენდაციებს. სააგენტო მოქალაქეებს მოუწოდებს, რომ ადგილზე სერვისების მიღებისას პირბადე იქონიონ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო 1 ივნისიდან COVID-19-ის პრევენციული ღონისძიებების ფარგლებში შეზღუდული სერვისების განახლებას იწყებს და მოქალაქეებს ჩვეულ სამუშაო რეჟიმში მოემსახურება. აგრეთვე 31 მაისის დილის 9 საათიდან შესაძლებელი იქნება მართვის უფლების მისაღები თეორიული გამოცდის ელექტრონული რიგის ჯავშნის განხორციელება. და რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ბრაზილიაში კორონავირუსით ინფიცირების რეკორდული მაჩვენებელი აღინიშნა 26,417 ახალი შემთხვევა ბოლო ერთ დღე-ღამეში. ბრაზილიის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, COVID-19-ის 1156 ადამიანი უკვე გარდაცვლილია. ამერიკის შეერთებულ შტატებში კორონავირუსით გარდაცვლთა რაოდენობა კი 101,000 აჭარბებს. ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტის მონაცემებით ბაზის მიხედვით, შეერთებული შტატების ეპიდემიის დაწყების შემდეგ COVID-19-ს უკვე 101,562 ადამიანი ემსხვერპლა. იტალიაში ბოლო დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსით 70 ადამიანი გარდაიცვალა და ინფიცირდა 593 პირი. იტალია მსოფლიოში მესამე ადგილს იკავებს ამერიკისა და დიდი ბრიტანეთის შემდეგ. ბრიტანეთში კიდევ 377 ადამიანი გარდაიცვალა ეპიდემიის დაწყების შემდეგ. COVID-19-ს 37,827 პირი ემსხვერპლა. ბრიტანეთის მთავრობის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ 1 ივნისიდან ქვეყანაში სკოლები და საცალო ვაჭრობის ზოგიერთი მიმართული
მიმართულება გაიხსნება, ასევე 6-მდე ადამიანი შეძლებს საჯარო სივრცეში შეკრებას. საფრანგეთში ბოლო ერთ დღე-ღამეში COVID-19-ის 66 ადამიანი ემსხვერპლა, ინფიცირებულთა რაოდენობა კი გაიზარდა 3325-ით. მთავრობის გადაწყვეტილებით რესტორნები, ბარები და სანაპიროები 2 ივნისიდან გაიხსნება. ასევე მოიხსნება შეზღუდვა, რომელიც 100 კილომეტრზე შორ მანძილზე მგზავრობას კრძალავს. რაც შეეხება ესპანეთს, კორონავირუსით გარდაცვალების შემთხვევები თითქმის აღარ ფიქსირდება. ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ბოლო 2 დღეა, რაც ქვეყანაში COVID-19-ს მხოლოდ 1 ადამიანი ემსხვერპლა. რუსეთში ბოლო დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსით 232 ადამიანი გარდაიცვალა. COVID-19-ის დიაგნოზი 8572 ადამიანს დაუდასტურდა. რუსეთში სულ გამოვლინდა კორონავირუსის 387623 შემთხვევა. გამოჯამრთელდა 159257 ინფიცირებული, გარდაცვლილია 4374 ადამიანი. სომხეთში კი კორონავირუსით ინფიცირების 460 ახალი ფაქტი დადგინდა. 29 მაისის მონაცემებით სომხეთში COVID-19-ს უკვე 8666 ადამიანი არის დაინფიცირებული. ბოლო ერთ დღე-ღამეში სომხეთში კორონავირუსს 7 ადამიანი ემსხვერპლა, საერთო ჯამში კი 120 ადამიანია გარდაცვლილი. რაც შეეხება თურქეთს, კორონავირუსისგან გამოჯამრთელებული ადამიანების რიცხვი 124000 აჭარბებს. ბოლო ერთ დღეში თურქეთის საავადმყოფოებიდან 1500-ზე მეტი პაციენტი გაეწერა. მსხვერპლის საერთო რაოდენობა კი ამ დროისთვის არის 4461. აზერბაიჯანში ბოლო ერთ დღე-ღამეში კორონავირუსით ინფიცირების 191 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ბაქოში აცხადებენ, რომ COVID-19-ისგან კიდევ 125 ადამიანი გამოჯამრთელდა, 2 დაიღუპა. ეპიდემიის დაწყების შემდეგ აზერბაიჯანში კორონავირუსით გამოწვეული დაავადება 4700-ზე მეტ ადამიანს აქვს დადასტურებული, 3000-ზე მეტი უკვე გამოჯამრთელდა. საერთო ჯამში კი კორონავირუსს 56 ადამიანი ემსხვერპლა ამ ქვეყანაში. უზენაეს სასამართლოში საკონსტიტუციო სასამართლოს წევრს ირჩევენ. პლენუმის სხდომა ამ წუთებში იმართება. მიზეზი საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე ზაზა თავაძეს სამოსამართლეო უფლებამოსილების ამოწურვაა. არჩევასთან დაკავშირებით უზენაეს სასამართლოს წინ ლელოს წევრებმა გააკეთეს განცხადება. მათი თქმით, პროცესი კონსტიტუციის დარღვევით მიმდინარეობს. ანა ნაცვლიშვილის განცხადებით არსებული ჩიხიდან გამოსავალი სასამართლო სისტემის სრული განახლებაა. სავარაუდოდ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე ვასილ როინიშვილი გახდება. ზოგადად საერთო სასამართლოების ხედვა, ის მიდგომები, რომელიც უნდა იყოს ზოგადად გათვალისწინებული მათ შორის კონსტიტუციური კონტროლის განხორციელებისას, ძალიან მნიშვნელოვანია და წაადგება თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოს საქმიანობას. და მე ვფიქრობ, რომ ჩემს მოგზაურულ წვლილს, ასე ვთქვათ, შევიტან ამ საკონსტიტუციო სასამართლოს ფუნქციონირებაში. ყოველ შემთხვევაში შევეცდები. ყველა ხელისუფლების შტოს გააჩნია თავისი დაკომპლექტების წესი, ხო ასეა. თავარია, რომ კანდიდატურა შერჩეული იქნეს ისეთი, რომელიც ასახავს დამნიშნავის პოზიციას, ანუ ამ შემთხვევაში პლენუმის პოზიციას. საზოგადოებრივი არ არის მნიშვნელოვანი. არა, საზოგადოებრივი აზრი, ხო, საზოგადოება ხო არ ირჩევს ამ შემთხვევაში. კონსტიტუციის დარღვევით უზენაესი სასამართლო დღეს დანიშნავს ადამიანს, რომელიც მომდევნო 10 წლის განმავლობაში კონსტიტუციის მთავარი დამცველი უნდა ყოფილიყო. ძალიან კარგად იცის სასამართლო კლანმაც და ქართულმა ოცნებამაც, რომ სასამართლოში ამგვარი პოლიტიკის გატარება არის არამხოლოდ ხელისუფლების მიტაცება და არამხოლოდ ანგრევს ადამიანის უფლებებს და თავისუფლებებს, არამედ უზარმაზარ დარტყმას აყენებს ქართულ ეკონომიკას. რატო უნდა იყოს საკონსტიტუციო სასამართლო შეუსებელი, მე არ მესმის. რაიმე საკითხი განიხილა და რაიმე არასწორი გადაწყვეტილება გამოიტანა თუ ისევე როგორც მაგათ დროს პაპუაშვილის დროს რაიმე რევოლუციურს აპირებს საქართველოში. ხო ფაქტი იყო ჩვენ თვალწინ კეთდებოდა ეს ყველაფერი. ეს საშიშროება რომ საკონსტიტუციო სასამართლო კონსტიტუციას გადააბიჯებს არ არსებობს. ყოფილი ბიზნესმენი ზალ ჟვანიას ოჯახი ხელისუფლებას მიმართავს. ჟვანიასა და სახელმწიფოს შორის დავა 22 წლის წინ დაიწყო. როგორც ჟვანიას ოჯახის წევრები აცხადებენ, უკვე 22 წელია, რაც აღნიშნული საქმე სასამართლოს ყველა ინსტანციაში იხილება, თუმცა ჯერჯერობით კონკრეტული გადაწყვეტილება არ არის მიღებული. ოჯახის ინფორმაციით ჟვანია ნავთობის ბიზნესს ფლობდა ედუარდ შევარდნაძის ხელისუფლების პერიოდში კი მათგან სახელმწიფომ საწვავი შეისყიდა, თუმცა თანხა არ გადაიხადა და ჯამში საუბარია 3.800.000 ლარზე. ოჯახის მთავარი მოთხოვნა საქმეზე სასამართლო დავა კონკრეტული გადაწყვეტილებით დასრულდეს და ზიანის ანაზღაურება მოხდეს.
საქალაქო სასამართლოში შევიტანეთ განცხადება, რომ აასრულოს სახელმწიფომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. ეს არის ჩვენი მოთხოვნა. აასრულოს სახელმწიფომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. რაც წერია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებში შეგვისრულოთ. ჩვენ არ ვითხოვთ მოწყალებას, მე ვითხოვ სამართლის აღსრულებას. 22 წლიანი აი ამ სხვადასხვა ინსტანციაში ამ საქმის მოგზაურობის შემდეგ მოუწოდებთ უზენაეს სასამართლოს, რომ აღარ დააბრუნოს პირველ ინსტანციაში ეს საქმე და რაღაცნაირად წერტილი დაუსვას. ან გვითხრას, რომ წააგეთ, ან გვითხრას, რომ მოვიგეთ. ჩვენ თუ წავაგებთ, რა თქმა უნდა, წავიღებთ ამ საქმეს სტრასბურგში და დარწმუნებული ვარ, რომ მოვიგებთ. ხმაურია ქარელის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე, სადაც ქარელის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების სახელმწიფო საკუთრებაში უსასყიდლოდ გადაცემას უნდა უყარონ კენჭი. სოფელ რუისში მდებარე 10.858 კვადრატულ მეტრ არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის ეკონომიკის სამინისტროსთვის უსასყიდლოდ გადაცემას აპროტესტებს რუისის მოსახლეობის ნაწილი. ისინი სესიას ესწრებიან და მოუწოდებენ დეპუტატებს, რომ არ დაუჭირონ მხარი სოფლის მიწის ფართობის ეკონომიკის სამინისტროსთვის გადაცემას. სოფელ რუისის მაცხოვრებლები ამბობენ, რომ ეს არის სოფლის სტადიონი და ეს ფართობი სრულად სპორტული კომპლექსისთვის არის საჭირო. საკრებულოს განმარტებით სასამართლოს გადაწყვეტილებით მერიას ეკრძალება ამ მიწის აუქციონის წესით გასხვისება და არა სახელმწიფო საკუთრებაში უსასყიდლოდ გადაცემა. რუისელების ნაწილი მიიჩნევს, რომ მისი სახელმწიფოსთვის გადაცემა სწორედ ხელახალი აუქციონის ჩატარებისა და რუსულ კომპანიაზე საბოლოო გაყიდვის მიზნით იგეგმება. რუისელები აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში თუ საკრებულო მხარს დაუჭერს მოედნის გასხვისებას, სასამართლოს მიმართავენ. საკრებულოს დასწრებას შეეცადა სამოქალაქო მოძრაობა ძალა ერთობაში ეს წარმომადგენლები, თუმცა ისინი ხდომაზე არ დაუშვეს. მერიასა და რუისის მოსახლეობას შორის დავა სოფლის მიწის ამ ნაწილზე გასული წლის ბოლოს დაიწყო, მას შემდეგ რაც მერიამ სადაო მიწის ნაწილი კომპანია ბიგ სერვისი აუქციონის წესით 54,000 ლარად გაასხვისა. მომბის დასრულებისთანავე ეთერში დაიწყება სპორტული გადაცემა ტაიმაუტი. ახლა მოვისმენთ თუ რა თემებზე იქნება დღეს გადაცემაში საუბარი. გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით ლიზა. დღეს ტაიმაუტში ბევრს ვსაუბრობთ ჩვენ კორონავირუსის პანდემიის შემდეგ ევროპაში ფეხბურთის დაბრუნებაზე, მაგალითად ძალიან მალე განახლდება სეზონი თურქეთსა და პოლონეთში. ჩვენ ვქნება ექსკლუზიური ინტერვიუ საბა ლობჟანიძესთან, ასევე პირდაპირ ჩართვა გიორგი მერებაშვილთან. ისინი შესაბამისად თურქეთსა და პოლონეთის ჩემპიონატებში თამაშობენ. საქართველოს ნაკრების ყოფილი ნახევარმცველი გიორგი კინკლაძე მოხვდა ტოპ 10-ში პელესთან, რობერტო კარლოსთან, ნეიმართან, პოლსკოუსთან ერთად რა ტოპაცია ლაპარაკი და რა რეიტინგზე, ამის შესახებ ასევე ძალიან მალე გაიგებთ ტაიმაუტში. თემები ძალიან ბევრია, გვექნება ასევე სიუჟეტი დევიდ ბექემსა და მის ოჯახზე, ასე რომ დაგვაუღოთ მომავლის შემდეგ ეთერში ვიქნებით. მადლობა გიორგი, წარმატებულ ეთერს გისურვებ და ველოდებით გადაცემის დაწყებას. მომბის 12 საათიანი გამოშვება ამით დასრულებულია. როგორც გამოშვების დასაწყისში შეგითხარით, ზუსტად 2 საათზე პრემიერ-მინისტრს ელოდებიან პარლამენტში. ჩვენ შემოგთავაზებთ მის შეხვედრას ინტერპელაციის ფორმატში დეპუტატებთან წარდგენას და დაგიბრუნდებით სპეციალური გამოშვებით, ასე რომ დროებით გემშვიდობებით. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება